და გუშინ რა ვერ დასრულდა ისეთი ბატონ გიორგი. მადლობა. ხო, გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს არც მოს თუ არა მანდატს ოხიანიძეს. თქვენ ალბათ შემზე კარგად იცით, ალბათო ერთი შეიძლება. თუ შეიძლება. შინ საზოგადოებას დაპირდით. აქ არის სპეციალისტები, დაპირდით საზოგადოებას, რომ თქვენ მანდატს ჩამოართვენდით ადამიანს, რომელმაც აგინა ვაჟა გაფინდაშვილი. აი ჩვენ ხედავთ ჩვენთან პირდაპირი ჩართვის შემდეგ საკრებულოს თავმჯდომარესთან ელენე ხოშტარია და ხატია დეკანოიძე მივიდნენ. რატო არ უშვებ ხუხიანი? კითხვაზე, კითხვა დამისვი, კითხვა დამისვი, მანდატზე იყო საუბარი. თქვენ ჩემ ერთი წუთიდან გავაუშვით. გავამთავრეთ, თუ შეიძლება. თქვენ ესწრებოდით ხო ქალაქელთა შეხვედრას? რა იყო საუბარი? აბა მითხარით. ჯერ არ ქონდათ პასუხი. და ჩვენ ვიმჯ ერთი წუთი. რომელიც კიდე შეურაცხყოფა მიაყენა და მე თქვენი გამოსვლა ემიჯნები. თქვენ რას ემიჯნებით? ეს არ არის საინტერესო. კითხვა თუ დამისვით, კითხვა თუ დამისვით. მართველი პარტიის გადაწყვეტილება რა არის? კუხიანიძე რჩება ქართულ ოცნებაში და რჩება საკრებულოს წევრად, თუ არ თქვენ გაემიჯნებით? გაემიჯნებით წევრად. ეს საუბარია. ეს საუბარია. პირველი კითხვა ხაზამე. ველი ბიჭი, ვინა ველურა, ველი ძველი ბიჭი. მე რა გავა? ანუ კამერები თვითონ საჯაროდ ისაუბრო. საჯაროდ გაგვეკი პასუხი კაცო. ერთი წუთი, ერთი წუთი. აი ძეჭი დავაგი. ერთი წუთი, იმიტომ რომ არ იქცევი, სწორედ. მე არ იქცევი. მე არ იქცევი, სწორედ. მე დაასწორო თქვენ გასწორო. სულ შეიძლება საწესო. როგორც ახლა შეთანხმება მიდის იქნება თუ არა შეხვედრა ოფისის წარმომადგენლებთან საკრებულოს თავმჯდომარესთან ადამიანს გააგდებთ თუ არა ადამიანს ხან როდის აპირებ მე აშემის გადაწყვეტა გააგდეთ როდის აპირებ ხუხიანიძის ფერი რა, ეს ხიანჯა და პრობლემა არაფერი აღარ არის. შევიდეთ, კამერები შევიდეთ. ამაზე. ამაზე.